ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ლანჩხუთის ცენტრალურ პარკში პარტიის შტაბის წინ სათამაშო მოედანი თვითნებურად მოაწყვეს. ლანჩხუთის გამგეობის სპორტის სამსახურის სპეციალისტის ალექსანდრე იმნაიშვილის განცხადებით, პარტიას აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ნებართვის აღება არ სჭირდება. თუმცა იურისტების განმარტებით სათამაშო მოედნის თვითნებურად მოწყობა კანონდარღვევაა. Специальный проект, то мы со проектом сам собой, а проектом.